ქუთაისში რესპუბლიკური პლენერი გაიხსნათი დღის განმავლობაში, მასში საქართველოს სხვადასხვა ქალაქში არსებული სამხატვრო სკოლები ჩაერთვება. პროექტს ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ახორციელებს. პლენერი დღეს ახალგაზრდულ ცენტრთან არსებული სამხატვრო სკოლის მოსწავლეების ნამუშევრების გამოფენით გაიხსნა. ერთაფულებების დაცვის დღეს მიუძღვენით ახალგაზრდული ცენტრის სამხატვრო სკოლა გამოფენა, რომელიც იწყებს ამავდროულად ბავშვთა რესპუბლიკურ პლენერის იმპრესიას, რომელიც ხორციელდება კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით. 10 დღის განმავლობაში ქუთაისი ეწევა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებული სამხატვრო სკოლები. პლენერი მიიღებს კონკურსის სახით და 10-ში უკვე გამართება შემაჯამებელი გამოფენა, მონაწილეებს დააჯილდოვს კულტურის სამინისტრო. დღეს გაიხსნა პლენერი ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის. დღეს წარმოდგენილია ასევე ჩემი და ჩემი მეგობრების ნატურმორტები კომპოზიციები და სხვადასხვა ნახატები.